ძალიან მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული დღეა სოფელ განახლებაში. გაიხსნა ახალი საჯარო სკოლა, მინდა მიულოცო ბავშვებს, ახსაზრდილებს, პედაგოგებს და ვუსურვო წარმატებები. იქაა ჩემი სული საუბრობ, სადაც სიმღერით რომლებს იგებენ, სადაც ყოველი ლექსად საუბრობს, მე სააკაძის სამშობლოდან ვარ. მე მომავალი გმირი ვარ, ქართველი მქვია სახელად და საქართველოს შვილი ვარ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ განათლების სამინისტროს, რომ ასეთი ევროსტანდარტების სკოლა აგვიშენეთ და ჩემი თანატოლების სახელით პირობას ვიდები, რომ კარგად ვისწავლით. ხულოს მუნიციპალიტეტში დღეს საზეიმოდ გაიხსნა სოფელ განახლების საჯარო სკოლის ახალი შენობა. შენობა არის სამსართულიანი, რომელიც გათვლილია 150 მოსწავლეზე. გარდა საკლასო ოთახებისა, შენობა მოიცავს სპორტულ და სააქტო დარბაზებს, შენობა არის სრულად ადაპტირებული და ყველანაირი პირობა არის შექმნილი სასწავლო პროცესის სრულყოფილად წარმართვისთვის.